დააჯექი ახლა მან მოგელიებებე თუ დათა? დათა კი არა. არ მე? მე ვარ მე და ახლა გეტირა ყოფას შებაცა ყველა. მიხო და მარო. ეთი რა მითხარი თქვენა? ზებრის მოდგმა. დაქალებში რატო არა ხარ შენ? დღეს ვისვენებ. აჰა. მოიცა ეთერა და კაცო. დედიხთა. ე ქალი ასაკშია დაბალი წნევა აქვს. სანამ ეგ დაიცლება, აქ ძალიან დიდ ხან მოგიწევს ლოდინი. წამო. რა გინდა კაცო მერე? არ შეგიყვანე პონიძილში? რა პოზიციაში ბიჭო? რას ლაპარაკობ? შენი თუნა შავ წამლო ვენახი რა ხა რომელი შავი ამანი აჯობებს ამას აჰა? ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას. ჭა თუ დემონტაჟს აკეთებ, ა? აფარინე დიშაბო. აი პრინდა მაიღიხმა შიშუპერცაღში. თევზივით მარტო პირთაღი. ამას შეხედე კაცო წამოგორიელებული აქ დადიანი ვით ლეჟანკაზე. არა თუმცა რა ცუდი შედარება გავაკეთე კაცო რა უნდა და დადიანს ლეჟანკაზე. ანუ მარომ დაგარეინა და შემოგიყვანათ აქა. რა ვიცი, ხო? მაგას უნდა და დედი ეგიდა. არა, დაიცა, დაიცა. მართალი ხარ. ჯერ თქვენ უნდა მოგი. მიხო და მარო. ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას, საღამოს 10 საათზე.